მეც ეხა დავინახე, ეს კიდე დგება ბიჭო, კარგად იქნება იმედია, მაგრამ მოხუცია ძმა. გამარჯობა 909 ძმო. მადლობა თქვენ, კარგად იყავით. მოგესალმებით მეგობრებო. როგორც იქნა მოვიცალე რომ ვიდეო გადამეღო. ჩემი ახალი ნადირი TVS Ntorq Race Edition Smart Connect GP2D, კაროჩე რა. აპრილია ამჟამადაც იყიდება. სრულად დავასერვისეთ თავიდან ბოლომდე. მაგ მოპედზე მქონდა სხვა გეგმები, რომ იქ ვარიატორი უნდა გამეჩარხა, რაღაც სპორტული ვარიანტები უნდა გამეკეთებინა და უნდა მეკაიფა, ესე ვთქვათ, მაგრამ რაღაც პრობლემები გამოჩნდა, ამიტომ მომიწია გაყიდვა. და არის ეს ჩვენი ჯიგარი, გაგაცნობთ ყველაფერს TVS-ზე, რა არის, როგორ არის, რანაირად არის, ვისაც ყავთ ეხა კი იცით, მაგრამ ვისაც არ ყავს, იმათ აინტერესებთ და ბევრმა დაწერა კომენტარი, რა მოპედია, საერთოდ რა არის, როგორ არის, ღირს, არ ღირს. კომფორტის მხრივ სამუშაოდ ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული მოპედია, ერთ-ერთი კი არა, ჩემი აზრით საუკეთესო კომფორტი აქვს TVS სამუშაოდ. რაც შეეხება წვას, წვა არ არის ბევრი, დაახლოებით 3 ლიტრამდე წვავს ეს მოპედი 100 კილომეტრზე. დანარჩენი ულამაზესი მოპედია, მე ძალიან მომწონს. აქვს ესეთი LED მონიტორი, ყველაფერს გიჩვენებს, გარბენსაც, სიჩქარესაც, ძრავის სიმხურვალესაც, ანუ ზეთის გახურებას, აი აქ ბენზინს, დროს, რავი, ყველაფერს. მანევრი აქვს კარგი, ტორმოზსაც ვერ დაემდურებით, საკმაოდ კარგია. მოკლედ, კარგი სამუშაო მოპედი არის რა. სამუშაო მოპედებიდან სამ მოპედს გავუწევ რეკომენდაციას. ნუ აპრილიაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ვის როგორი მუღამი აქვს, მაგრამ განსაკუთრებული სამი არის. ეს არის TVS-ი, Honda Dio 125-იანი და Yamaha RayZR. Honda Dio 125-იანი ძალიან გამძლე მოპედია, აი საქონელია, რასაც ქვია, მაგრამ უბრალოდ მე არ მომწონს. რაც შეეხება RayZR-ს, ჯდომის პოზიცია აქვს ცოტა ცუდი, წელის ტკივილები იცის. და ნუ TVS-ი ერთ-ერთი საუკეთესოა ჩემთვის და კი ვიყიდე ის, რაც მინდოდა. ადრეც მყავდა მე TVS-ი, მას ქონდა გარბენი 17 000-მდე, როგორც მახსოვს და ევროპაში წავედი და მომიწია გაყიდვა, არაფერი პრობლემა არ ქონია. კურიერი ადამიანი იყო ის, ვისაც მივყიდე ეს TVS-ი და იმის მერე რამდენჯერ შემხვდა მადლობებით და ნუ კარგი მოპედია და ყველაფერი, რავი, დადებითი მელაპარაკა მასზე და სადღაც 140 000-ზე დაესტუკა ძრავი, როგორც თვითონ მითხრა. ნუ ეს არ ვიცი რატო, ალბათ დროის ამბავია და დრო მოიტანა, კანინვალის პრობლემა ქონდა ალბათ. მოკლედ, კაი გამომდგარი მოპედი არის რა. ჩემი აპრილია იყიდება, როგორც გითხარით, დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ შემეხმიანოთ, ფასი არის 2100 ლარი, მოპედი არის გამართული თავიდან ბოლომდე. დასერვისებული აქვს ძალიან ბევრი რამე, რაც შეიძლებოდა რომ დასასერვისებელი ყოფილიყო. ასევე ახალ ნაწილები უყენია ძალიან ბევრი რამ. კი გავცხოთ, რავი, მუშაობა დავიწყოთ, ვნახოთ რა და როგორ იქნება. ქალაქში ასობები ჯერჯერობით არ არის, მაგრამ დამიჯერეთ. 8 წელია კურიერი ვარ და ისეთ საცობებს ველოდები სექტემბრიდან, ჯერ რო არ ყოფილა და ეგ მასე იქნება. შეიძლება ვაფშე ვერ ვიმოძრაოთ რუსთაველის გადაკეტვის გამო და იქ გზის რეკონსტრუქციის გამო. ამ მოპედს უკვე გატარებული აქვს 2300 კილომეტრი, ანუ 2400 კილომეტრი მაქვს თითქმის გავლილი და აი ბუნჩულა ტიპია, ჩააჭერ, მიდის, ტორმოზს დაარტყა, ურტყავს ჯიგრულად, კომფორტი აქვს, მე მაგრად ვკაიფობ რა. TVS-ის კამარა თუ მიყურებთ ეხა, რავი, რაღაცა შეგვაშველეთ ხო შეიძლება თქვენ მოპედზე ვლაპარაკობ კარგს, რაც ნამდვილად კარგი არის. ნახეთ, აი აქ იწყება ხოლმე საცობი, ეხა არის 12-ის 10 წუთი და მაინც საცობია. აი მოპედს გავყვეთ, რაღატო უნდა ვკვალო ცალ-ცალკე, როცა შეგვიძლია ერთად გავიაროთ. ერთად გავჭრათ გზა. ამ პერიოდში ხო კიდე ერთი ჯარიმა დამეწერა, რომელიც გავასაჩივრე. ეს იყო ტროტუარზე მოძრაობა დგომის 200 ლარიანი, რომელსაც აქვს -30 ქულა. აუცილებლად ეგეთი ჯარიმები გაასაჩივრეთ. და ვნახოთ რა პასუხი მოვა. ერთი თვე თვით გადაიწია ამ ჯარიმის გადახდა მას და ქულები დაბრუნდა. ჯერჯერობით. მოკლედ ძალიან დაგვდევენ და არ ვიცი, რა ვიცი რა ხდება და რა გვეშველება, მაგაზე ვერ გეტყვით. ეხლა დაგემშვიდობებით და დავიწყოთ უკვე მუშაობა. გავალ ცენტრში, ჩავრთავთ აპლიკაციას და ვნახოთ რა და როგორ იქნება. პირველი შეკვეთაც. ვიღეთ. რამოსის მოგშაურმა. გამარჯობა 909 ძმო. ეხავე. აი. 8-დან Smart პეტი. ძალიან კაი მუსიკა დაიდროპა. რავი, ვისაც კურიერებს გევასებათ. გზაში მუსიკის მოსმენა ჩემსავით. ეხა განახებთ რა და როგორ არის. ქურურს მოკლედ შენთან მინდა რა. აუ ძალიან მაგარი მუსიკაა. ეხა თან მოусმენთ, თან ავეგოთ მეორე შეკვეთება. გამარჯობა 965-ზე ვარ. მადლობა. ნახვამდის. მესამეს მიმატევს Fujifilm-ის საბურთალო. შეიძლება ამის აღებაც წამოდავიმატოთ. Fujifilm-შიც მოვედით. გამარჯობა, შეკვეთაზე ვარ 751-ზე. დიახ. ერთჯერადი ფირის აპარატი. ეს არის? მადლობა. კარგად. ისეო, სამი აღებულია, წავიდეთ დავარიგოთ ეხლა. ჩოლოყაშვილის 78. ეს არის ლოკომოტივთან. ოდნავ მაღლა. აი გზაში დაურეკოთ, სადღაც კუსტბის ოდნავ მაღლა უნდა იყოს წესით. ბიჭო, კაცს დაარტყა, ბიჭო, ქვეითს. ახ, ჩემი ღადაო, ბიჭო. მეც ეხა დავინახე, ეს კიდე დგება, ბიჭო კარგად იქნება იმედია, მაგრამ მოხუცია ძმა. ბიჭო, არ შეიძლება ქალაქში ესე გონკაობა და სიარული ამის დედა. აი, ყველაფრის მუღამე დამეკარგა, ბიჭო, კაი რა, არც ერთი შეიძლება ქალაქში გონკაობა და არც მეორე, ჩემო ძმაო, რავი, ეხა შენ თუ აი ეს ვიდეო შეგვხვდა და მაგისთვის გეცალა რომ აი ამ ვიდეოს უყურებდი, ვინც მაგ მძღოლი იყავი, რავი, ძმაო, ღმერთმა მშვიდობა მოგცეს. პროსტა რა ვიცი, არ შეიძლება ეგეთი რამე, აი ეს ბაბუ მაგრად შემეცოდა, პროსტა ბიჭო, ქვეითებით ძალიან ცუდად დადიხართ რა. არც ერთს არ ვამართლებ და არც ერთს არ ვამტყუნებ, ეხა აი რავი, აი ენა დამება პროსტა რა. იმედია მშვიდობით დამთავრდება და ბაბუ უბრალოდ რაღაცა სამედიცინო დახმარებით გამოძვრება და რამე სერიოზული არ დაემართება. აი დაურეკოთ აბა მომხმარებელს სად არის და სად უნდა მივუტანოთ შეკვეთა. გამარჯობა, კურიერი ვარ, თქვენი შეკვეთა უნდა მოვიტანო. აი კუსტბის სასახვევთან ვარ ეხა და რა ადგილას უნდა მოვიდე რომ მითხრა? კი, ოკეი, 80-ებისკენ რო შემოსასვლელი არის, კი ბატონო. აი ეხავე, მადლობა. ეხა მეორე და მერე მესამე და დამთავრდა. ბევრად მალე დავხურავდი ის შემთხვევა არ ყოფილიყო. ეხა აი მთელი დღე ეხა ეგ კადრი თვალწინ უნდა მედგას. თქვენ კიდე ვიდეო გვიან ჩავრთე. რატომ მქონდა გათიშული არ ვიცი, მაგ დროს კამერას უფრთხილდები, უბრალოდ დამჯდარი იყო ელემენტი და რა თქმა უნდა ამ კადრებს თავიდან ბოლომდე დავბლარავ, რომ არაფერი ისეთი არ გამოჩნდება. თქმა უნდა სენსიტიური სანახავია რა. უბრალოდ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ის ადამიანი და იმედია გადარჩება კიდევ ერთხელ, რავი, ღმერთს ვთხოვ მაგას, რომ ყველაფერი მშვიდობით დამთავრდეს და ჭკუის სასწავლებელი იქნება ორივე მხარისთვის, მე ესე მგონია რა. ერთმა რომ არ უნდა იგონკაოს ერთმა მხარემ და მეორემ რომ შუქნიშანზე უნდა გადავიდეს მხოლოდ და მხოლოდ ზებრაზე. იქ არც შუქნიშანი იყო და არც ზებრა არ იყო, არ ვიცი, რა ვიცი. არ შეიძლება მას. თუ დამღამ წინა ვიდეოშიც მეორე შეკვეთა მე მგონი ვაკე-ხილში მივიტანე და ეხლაც ვაკე-ხილში მიგვაქვს. მიყვარს ძალიან ეგ ადგილი, დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი მანდ. სად არის ფული თორე კი? არა და ვაკეში ხარ. ჯიდების ჯიკ-ჯიკის სიწყნარე. რავი, აი ძალიან კაია რა. სკვერი გაქვს, სტადიონი გაქვს. ცენტრში ხარ. აი აქ დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი ბიჭო. ეს რო ჯანზია ბიჭო, ღადაო? საღო. ოხე. ობიექტი აკიტაა. აი აქედან უნდა ავიღოთ შეკვეთა. მადლობა. მეორე არის ცეცხლი აინთო. მადლობა. აი ნახეთ, აი ესეთ არის მკვდარი მონაკვეთია აქ. შეიძლება ქვეითმა გადმოირბინოს, ამიტომ ძალიან ფრთხილად, ძალიან ნელა. მოკლედ არის ძალიან ბევრი რაღაცეები, <clears throat> ბევრი ნიუანსი მოძრაობაში, რომელიც ესე, ანუ ესე ვერ ახსნი რა, ეს პრაქტიკაში მოდის. მარტო მოძრაობის, ანუ როგორ გითხრა, პლავის ისინი არ არის რა. დეტალები არ არის მხოლოდ, ეგ არის ზღვაში წვეთი, რაც მოძრაობაში გჭირდებათ. პრაქტიკაში მოდის ძალიან ბევრი რამე. გავაჩეროთ, ავიღოთ ცეცხლი ეინთო. გამარჯობა. 272. მადლობა. სიო. ჯოხა ნადირაძე, ყვითელი სახლი. ნადირაძის ქუჩა კი ვიცი, უბრალოდ აქ გადაკეტილია. ესე იგი აქ გვირაბი. ალექსიზე, ოკეი, ყველაფერი გასაგებია. ეს არის ოფისები. ო, რა კაი პორშეა. მხელა აპორნები აქ, ის რას გაჩერდება, ჩემი მალადეც. ნუ ტი-ესივით ვერ გაჩერდება, მაგრამ მაინც იმუშავებს რა. ეს არის გრილ ჩიქენი, კი ბატონო. გამარჯობა, გიორგის შეკვეთაზე ხო არ ხართ? არა, მაკი, აი ეს უნდა იყოს ესეთი. არა, გიორგიზეა. გიორგი ელიზაბეტი იყო და მაგან გამომართო თქვენი შეკვეთა აუტანო, ესე მითხრა. კარგი, არაფრის, კარგად. ძიო. გავედით შემდეგი, ეს არის ქავთარაძის 47 ნომერი, მესამე სართული, მეორე სადარბაზო. ამ ნომერს დარეკეთ, რო რამე call here. არ მინდა დარეკვა, პირდაპირ მივაგნებ. არ არის აუცილებელი 90-ით გავლა. წყნარად ერთმანეთის პატივისცემით მშვიდად, ბიჭო. სიყვარული გვაკლია, სიყვარული ხალხს ერთმანეთის. ესე ვიტანეთ ძალიან მარტივად ზედმეტი გართულებების გარეშე. შეგვიძლია ჩავხუროთ უკვე. ნახოთ რა და როგორ შემოვა. გამარჯობა, გემრიელად მიერთვით, ნახვამდის. კარგად. შემდეგი შეკვეთა. აი ეს კავკასიის სამედიცინო ცენტრიდან უნდა ავიღო GPS-ი და ვტოვებ დაახლოებით Wolt Market-ის, ხო, Wolt Market-ის შენობაში რა. 4:40 თეთრი. ამჟამად ვარ 34 ლარზე, 38-ზე ვიქნებ. აი ესეა მოკლედ კურიერის ყოველდღიურობა რა. დარდი ფიქრი, რავი, იამებზე, პატრულზე, ძაღლებზე, ქვეითებზე, ტარიფებზე, საცობზე, სიცხეზე, წვიმაში, ქარში, რავი, ყველაფერზე და ნუ ის შემოსავალი უკვე რამდენად ღირს, რამდენად არ ღირს და რა როგორ არის, ეგ უკვე თქვენზეა დამოკიდებული, გიღირთ თუ არ გიღირთ, საერთოდ ამ სფეროში მუშაობა. ესეც მოვიტანეთ, აი ძალიან უცებ. კოდი გვჭირდება, ყველგან კოდი აქვს თითქმის და არა, ამ შეკვეთასაც დავხურავ და გამოვალთ 38 ლარზე ჯერჯერობით. კიდე ერთ შეკვეთა დავტოვე, ყველას რა თქმა უნდა ვერ გადავიღებ და აი ნიბლე შემოვიდა. ჯავჭავაძე ზ, აჰა, წავიღებთ. ეგ არის ნიბლიც ავითრიეთ. 59 ბ, არაფერი არ აქვს მითრეული, დალშე ბოლშე იქ რა ხდება, ჰა, კავკასიაში. სავარაუდოდ. Somebody go. ახლა მუსიკა და წავიდა დავაზივნოთ. ეხო ესეც მოვაგდეთ. What we got here? ნახე, არ ვითვება ტარიფი არანაირად ეს ვართავებად. რაც გვინდა. შეგოთებული ტვება. ეგ იყო ხო? სად ვარ მიცდებული და იქ მელოდება. გიჟები არიან. აი ასე. რა ბიჭო? ერთ სათიდან თავის წავიღოთ ისა, თავს კი არა და. მოდი წავიღოთ 17 ლარი ფული არ არის. სართულან მესმე მომხმარებლიდან არის წასაღიბი. ნუ ეს არის უქვეყანა მე მგონი. პლუს 30. ვაგზლიდან. ჩემ მერე არაფერს. აუ ვინ როგორ მოიქცევი ხა 40 ლარი გამოვა უბრალოდ უკვე. კაი წავიღოთ მაგის ზედას ვაჭერ. ლორთქიფანიძეზე უნდა ჩავიდე. ოკეი, ოკეი. თქვენ აიღებდით თუ არა ამ შეკვეთას? ჯამში გამოვა ორივეზე 40 ლარი. თითქმის 40 ლარი რა. კონფეტივით არის წესით. ტარიფიც არ არის ჩართული. всё, მეორე შეკვეთას ავიღე და დავეშვით ეხლა ვაგზალზე და მერე ოქროყანაში. გამარჯობა, თქვენ გესაუბრეთ ხო ეხა? კი ბატონო. კი ბატონო, ეგ არის. კარგად ნახვამდის. გაიხარეთ. მადლობა თქვენ, კარგად იყავით. ეგ აი კაცი იყო. აბა ეხა გამორჩება ეს ოქროყანა თუ არა? აა მეორეს მეტი 5.90. კაი, მაინცა რა. რა არის? კაშკაში. ეს მაინც ასე ხო უნდა გავიდე. აი წავიღოთ 25-ად იყოს წაღება. 19-25 ჯობია. დიახ, დიახ, დიახ. ოკეი, ხინკალიც აღებულია და მე ვარ წავკისში. აი აქედან მივდივარ წავკისში. ჩემი კაი. ბლა. 2000 years later. ალო, გამარჯობა, კურიერი ვარ. აი მოსული ვარ თითქმის და კი, კარი რო გამიღოთ, აბა. კარგი. გამარჯობა. იხლავე? არა. ჩვეულებრივად მოვედ ერთი წუთი, ეს არ დაგვიგორდეს. თქვენი არის აი ეს შეკვეთა, ხო? არა. მადლობა. მე მეც კარგად იყავით, ბედნიერად. როგორ ხარ? კი, დავბრუნდი. სოხუმი ნიკო დასვენება ხო არ გინდა? ახ, ეხა მეორეც აქვე არის, დავტოვებ და დამთავრდა ჩვენი ტანჯვა ამდენ ხნიანი. აი, ეგ უნდა შევახვიო. კი, მოსული ვარ მეგობარ. აი. სად მე უკეც გავაჩერებ. ცოტა ხანი შევისვენებ, თორე ძალიან გახურდა საცოდავი. მეორეც დავტოვოთ. ო რა არომატი აქვს ამ ხინკალს. წუწკა ძალიან გახურდა ძალიან. გასარეცხი მყავს. თან კარგად გასარეცხია. გამარჯობა. გემრიელად მიერთვით. კარგად იყავით, ნახვამდის. ისეო, ჩავხუროთ ეხა ეს. უფ. დამთავრდა ესრეთ ამბავი, ვითა სიზმარი ღამისა. დავედით გორავ-გორაობით. საბოლოო ჯამში მგონი ჩაითვალა ეს შეკვეთები, ჯერ არ ვიცით. კაშკაში პრობიუთი ნიქსი. კი ბატონო, ჩაითვალა. 5 და 90, 19 და 96, 16 და 38. საბოლოო ჯამში დღეს ჩემო მეგობრებო, ასულები ვართ 94 ლარზე. აუ, მშვენიერი არის, უბრალოდ ცენტრი ჩასვლა იქნება ეხა 11 შეკვეთაში, რავი, ადამიანი ვით არის. ეხა ცენტრში დავეშვებით და ია რა. ეს რაღაცა კაია ხოლმე ხანდახან შორი შეკვეთები გაასწორა, ეხა ერთ გასვლაში ესე უცებ მასა 46 ლარი ამოვიღეთ და დანარჩენი იქაც გვქონდა 40 ლარამდე და ეგ არის რა. ეხლა არაფერი აღარ შემოვა ცენტრამდე, მაგრამ იყოს მაინც ჩართული. მე რას მიშლის. წავედი ცენტრში და დაგიბრუნდებით იქიდან უკვე. მოკლედ 17 ლარად დავიმატეთ გალერეას 2 და 1 აქვე არის ეგ ობიექტი, სამივე მიდის ვაკეში, ატენის ქუჩა იყო ერთი, მეორე იყო რამიშვილი და მესამე იყო მგონი ჭავჭავაძის 22, მე მგონი. ნუ 17 და 80 დაწერა, როგორც მახსოვს, 18 ლარამდე რა, მშვენიერია. დავეშვით, ავილაგოთ შეკვეთები, ეხა ჩავილაგოთ ჯიბაში. სამივე დავიტვირთეთ, იმენად დისტრიბუცია ვარ თუ კურიერი ვეღარ გავიგე და კაკრას ტარიფით ჩაირთო. შესვენებას კი ვაპირებდი, მაგრამ შესვენებას ყოველთვის მოვასწორებთ მეგობრებო, ტარიფი არ უნდა გაიმაზოს. ნელა ავტობუსი, ნელა არ დამამტვრიო. ამიტომ ეხლა სამივეს დავარიგებ უცებ. რა თქმა უნდა, ყველა შეკვეთილს ვერ გადავიგებ რა და როგორ მაგას მოსაბეზრებელიც იქნება და ბატარეაც არ მეყოფა მაგისათვის. ამიტომ ნაწილი-ნაწილი რაღაც საინტერესო მონაკვეთებს ამოვკრიფავ და ისე განახებთ ყველაფერს. ერთი შეკვეთა დავტოვე და ატენია მეორე და ხელით გადავიყვანოთ მოკვეთი, თორე დიდი წრის დარტყმა მიწევს. პატრულმა თუ დაინახა რომ პატრულმა თუ დამინახა რომ ხელით გადავდივარ, კი არა და ხელით არ გადავდივარ და ისე გადავდივარ, ეგრევე 200 ლარი მინუს 30 პოინტი. ბარო გუდვილის შეკვეთასაც მივაგდებთ ეხა. დამრჩება ერთი შეკვეთა უტარიფობაში რაც ავიგე ეს სამი და მერე ვსეო, ჩვეულებრივ ტარიფიან შეკვეთებს ავიგებთ ცოტას, კარგად კიდე დაწერს. ჯამში ამ შეკვეთებით ავდივართ 114 ლარზე, ნუ 113-ზე დაახლოებით რა. პროსტა ძალიან ბევრი წაიღო ამ შეკვეთების დატოვებამ დრო. აი ლარინიც მოვიდა. Hi. გამარჯობა. Wait me. So take this two. Wait, wait, wait. Enjoy. Bye. See you. შეკვეთებიც მოვიშორეთ როგორც ფუკა. აბა რას და როგორ მოგცემს ეხა ვნახოთ. ავიდეთ. ესე ავიდეთ და. მერე შევხედოთ იქ რა იქნება და როგორ იქნება. მოკლედ ორი შეკვეთა დავიმატე, ქალიაშვილის მაკენჩიზია და კიდე ერთი ობიექტია. ერთი მიდის კალანდაძეზე და მეორე მიდის ვაშლიჯვრისკენ. და დაწერა 23 ლარანი. გავიგოთ მაკენჩიზი გაუმარჯოს. გამარჯობა, 999-ზე ვარ. მადლობა. მეორეს მიმატებს ფაირვორქს და არ ავიგებთ ხარად და ეს რა არის? კარი, გვალიბახი, ამაზე ფეხით გადაყვარ და გადმოვიტან მადლი ხარ. ამ ხელა კვირვებს ვერ გავაკეთებ. ეს არის კა. შეკვეთა, შეკვეთა. გამარჯობა. კარგად გემრიელად. მაგარი და გოლის ციხე დავაშვით ვერანტაზე. აბა როგორ წერია ბლოკ H, ზარიელი პირველი სართული ბინა 6. გეგმით ორი. მოვიტანეთ ეს შეკვეთაც გემრიელად. გამარჯობა. Enjoy. წავედით, ახლა შევისვენოთ ცოტა ხანი და შემდეგ დავბრუნდები მუშაობას. ეხა არის ზუსტად 7:30 და დავიწყებ მუშაობას, დაახლოებით 2 საათი შესვენებაზე ვიყავი და გავაგზავნოთ მუშაობა. რაც შეეხება დღევანდელ ნამუშევარს, აგერ 138 ლარი არის 16 შეკვეთაში, 5 ლარი არის თიფი. ორი შეკვეთა ავიგე ეხა ფარმადეპო და რაღაც აქვე უცებ დავარიგებ 7 ლარად და ჩართულია 30%-იანი და 250-ზე უნდა ავიდეთ. დღეს მთავრდება, როგორც გითხარით, პირველი კვირა, ანუ ერთი კვირა სრული მთავრდება დღეს და ხვალიდან იწყება ახალი ათვლა. იმიტომ ხვალისთვის ენერგიებით უნდა ვიყოთ. პირველი დღე, მე ეგრე მაქვს ტრადიცია, პირველი დღე ყოველთვის კარგი მუშაობა, ანუ უნდა აჩვენო, რომ მერე სტიმულის გქონდეს. პირველ დღეს თუ ჩააგდებ და არ იმუშავებ, მერე ცოტა ისეთია რა. მერე გიჭირს ამოქაჩო. ფარმადეპოს ორი შეკვეთა არის, ერთი და იგივე ობიექტიდან სახები. დავხურე მეორე შეკვეთას და უკვე დაიწყო ტარიფი მაკდონალდსის ვაზა-ფშაველას ორი შეკვეთა. ეს რა არის? ერთი და იგივე, ეს არის ვოლტის საპორტი, უეჭველი. ორი შეკვეთა. ავიღოთ. ლარი პატარა ჩანთან რატო დამაქვს, ეხლა განახებთ ამის დადებით მხარეს. ესე ავიტანთ მაკდონალდში და უპიდაბი ჩავდებ, ჩამოვიტან, ხელით აღარ მომიწევს ეხლა. 4, 5 და 6 პარკის თრევა. პირდაპირ ამით ეს ლამაზად აკურატულად. რავი, ჩემთვის მოსახერხებელია რა. 5, 6, 6. 5, 6, 6. რომელიო? 796. 7 ხო? დიახ. მესამე დავშავთ. ეხლა გეტყვით რატო არ ავიღე მესამე შეკვეთა. ხო, შემეძლო ჩვეულებრივ დამემატებინა უბრალოდ იმიტომ რომ მესამე შეკვეთას მაკდონალდსი არ ატანს, რაც არ უნდა მოხდეს. ორზე მეტი შეკვეთა მაკდონალდსთან მიღებული გვაქვს ერთდროულად. მეტად ტყუილად ავადასტურებდი, შესაბამისად მე ჩახსნა მომიწევდა და ჩახსნის მაჩვენებელი, ანუ თვეში შეგვიძლია დადასტურებული შეკვეთა 30 ცალი მოვიხსნათ რა. ნანარჩენი, ანუ დაუდასტურებელი ძალიან ბევრი შეგვიძლია, ანუ შეკვეთა რო შემოდის, სანამ დადასტურებ შეგვიძლია ბევრი, ანუ რაც რამდენიც გაგიხარდება, იმდენი შეგიძლია არ წაიგო რა. ხო და აი დადასტურებული 30 შეგიძლია არ წაიგო და აქ ეხა უნდა დამკლებოდა და რის გამო როცა ვიცი რომ არ შეიძლება. ნახეთ ვალტის ოფისი დამირიგეთ, ჩამოვალ. ეხა ეგრევე ვურეკავთ, ჩამოდის. სანამ მივალთ, ამას ვხურავთ და მერე ეგრევე მეორეს ვურეკავთ, იმიტომ რომ მეორეს ვოლტის ოფისი არის და ტყუილად რო არ დავკარგოთ, ორივე ჩამოდის რეალურად რა ამ პროცესში. ორივე ვოლტი იყო, ერთი უკვე დავხურე, მეორესაც დარეკილი მაქვს და ველოდები ორივე ერთდროულად მოვა ეხლა. უბრალოდ ამას ჯერ არ ვხურავ, იმიტომ რომ წინა შეკვეთაზე რამე დეტალი რო დამავიწყდეს, რო ვნახოთ მაგალითად, აი წინა შეკვეთა ეხა, ვინც უნდა მოვიდეს მაგალითად ეკოს შეკვეთაზე. ეკოს შეკვეთის ნომერი არის 791. ნუ ტელეფონის ნომერიც აქვე ფიქსირდება ამჟამად. არ ჩავხურო, მე რაღაცები გამიქრება. ამიტომ დაველოდებით. გამარჯობა, თქვენ ვის შეკვეთაზე ხართ? ეკოს შეკვეთაზე ხო? კი, ეხავე. ერთი წამი. 791 არის ეს. 791. ნებეთ გემრიელად. კარგად გაიხარე. გითხარი არ არის თქო ეხა რა შეიყერ ჩვეულებრივი მოძრაობაა მე რო. გამარჯობა. თქვენ შეკვეთა ხო არ არის? ალექსი? კი. კი, ალექსის შეკვეთა ხო? კი ბატონო, კარგად ნახვამდის. ეხა ვარ ზუსტად 163 ლარზე. 23 შეკვეთა მაქვს მიტანილი და 5 ლარი თიფი არის. 100 ლარი მჭირდება ზუსტად კიდე რომ მაგ ყველაფერზე ავიდე. უბრალოდ ცოტა მეტზე ვარ რეალურად ვიდრე 1390, 1400-ზე ვარ ასული. 10 ლარიანი შეკვეთა აკლია ეხლა ამას. და 100 ლარი მაკლია რომ ზუსტად ავიდე გეგმაზე. და აი მაგას ლარს ვიჩალიჩები ეხლა. ყველა შეკვეთას ვერ ვიღებ სამწუხაროდ, იმიტომ რომ არც ელემენტი არ ეყოფა და თან ან გადაღებას ცოტა დრო მიაქვს რა რაღაცეებს. ეხლა პროსტა ეს კამერას ჩართი არ არის რა. რაღაცეებში დრო მიდის და ამიტომ ცოტა მაქსიმალურად ისე ვცდილობ, რომ რაღაცნაირად მოიხედე ძმაო, იქით რო გახედე და გაჩერებულები დაგვხვდნენ. აქეთ არ უნდა გამოიხედო. იქნებ ვერ ვასწრებ გაჩერებას. ხო, ამის გარდა კიდე აი მაინტერესებს პროსტა აი კურიერობა გავიგეთ. ეხლა ყველა ვიდეოს საკურიეროზე ხო არ დავდებ და აი რამე ისეთი სხვა რა შეიძლება რომ მოვიფიქროთ, აი თქვენც რომ მომაფიქრებინოთ, აი ან რამე საკურიერო თემაში, ოღონდ სხვანაირად რაღაც შეიძლება რა, ბევრი რამე შეიძლება და სად ბევრი ტვინი რო ფიქრობს და სად ერთი ტვინი რო ფიქრობს. ამიტომ რავი, თქვენ შემომთავაზეთ იდეა. ბევრი რამ შეკეთება შემიძლია, მიკროფონები არის, კამერები არის, ენერგია არის. გრილმორი უნდა ავიღო, ჯიქიაზე ავიტან, ეგრევე პლატოდან მომცა სხვათა შორის ეს შეკვეთა, ანუ საკმაოდ დატვირთული მუშაობა არის. 30%-იანია ამ წამს ჩართული. მაგრამ არ გამოვრიცხავ, რომ 40 ან 50-ზე ავიდეს. ვაკისკენ ფიზიკურად ვეღარ გადავედი, აქეთკენ მამუშავებს, რავი, გიჟივით. მოკლედ ეხლანდელი სიტუაციას გეტყვით, 17 ლარად ვაჟადან მიმაქვს წყნეთში შეკვეთა. ამჟამად ვარ 212 ლარზე. ნუ 220 გამოვა ჯამში ამას რო ავიტან დაახლოებით. ჯამში მაკლია მოკლედ ბევრი რო არ ვილაპარაკოთ 40 ლარი და მაგას გავაკეთებ ღამის 12-მდე ყველა ვარიანტში. მოკლედ აი ამხელა დღის განმავლობაში ხო, ანუ 12 საათში, 13 საათში, ეხლა დღეს პარასკევი კიდე კარგი მუშაობა იყო, კეთდება ესე რა, ბევრს აღარ ვილაპარაკებ რას და როგორ და კადრები კი ნახეთ ხო რა შემთხვევებთან გვიწევს საბოლოო ჯამში გამკლავება და რა შეიძლება ისე მოხდეს და ასე მოხდეს. ამიტომ გისურვებთ ყველას წარმატებას. როგორც გითხარით, რავი თუ არ დაგიზარებათ, კომენტარში დაწერეთ. მარტო კურიერობა ხო არ არის, ბევრ რაღაც გაკეთება შეიძლება. ან სხვანაირად შეიძლება. თუ რამე იდეა გექნებათ, განვიხილავ ყველა ვარიანტს. წარმატებებს გისურვებთ ყველას, აუცილებლად არხი გამოიწერეთ. საინტერესო რაღაცები შეიძლება იქ გამოვიდეს. ისეთ ესეთ საინტერესო რაღაცას ვაკეთებ ხოლმე ვიღაცისთვის მაგალითად. და. და ვნახავთ ჩემი TVS-ი კიდე რამდენს გაქაჩავს და სადამდე ავალ საბოლოო ჯამში. ამას არ გავყიდი იქამდე სანამ არ მოკვდება, რასაც ქვია რა. გისურვებთ ყველას წარმატებას და წინსვლას. აბა ჰე და აბა ხო, ბედნიერად იყავით. მოკლედ ამ ხედზე გემშვიდობებით. დღევანდელი გეგმა შესრულდა. ნახეთ რა ლამაზია ჩვენი დედაქალაქი. გავუფრთხილდეთ ჩვენ ქალაქს, ერთმანეთის პატივისცემა ვისწავლოთ და სიყვარული, რაც ყველაზე მთავარია. ყველას გისურვებთ მშვიდობიან მგზავრობას და წარმატებებს. აბა დროებით.